ლეგენდა კობი ბრაიანტი კალიფორნიაში ავიაკატასტროფაში დაიღუპა. 41 წლის ბრაიანტთან ერთად ავიაკატასტროფას მისი 13 წლის შვილი ჯაიანაც ემსხვერპლა. Трагедиас борцзе мყოფი 9 ადამიანიდან ვერც ერთი ვერ გადაურჩა კობი ბრაიანტის საკუთარი ვერტფრენით. მის მიერვე დაარსებულ საკალათბურთო აკადემია მამბაში მიფრინავდა. საშინელი ამბავი წერს ტვიტერის საკუთარ გვერდზე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. კალათბურთის ლეგენდას მსოფლიო ემშვიდობება. კობი ბრაიანტი ნაციონალურ საკალათბურთო ასოციაციაში ლოს-ანჯელეს ლეიკერსში თამაშობდა. კარიერის განმავლობაში გუნდთან ერთად მან NBA-ის ჩემპიონატი 5-ჯერ მოიგო. ის იყო პირველი მცველი NBA-ის ისტორიაში, რომელმაც 20 სეზონი ითამაშა. კობი ბრაიანტმა კარიერა 2016 წელს დაასრულა. Самоцда 5 წლის мамаკაცმა 26 წლის